თავი მეორე. მოახლოვდა დავითის გარდაცვალების დღე. უბრძანა სოლომონს, თავის ძეს დაუთხრა. მიწის ყოველი მკვიდრის გზით მივდივარ. ამიტომ გაძლიერდი და კაცი იყავი. დაიცავი უფლის, შენი ღმერთის მცნებანი, რათა მის გზებზე დადიოდე, იცავდე მის დადგენილებებს, მცნებებსა და მოწმობებს, როგორც მოსეს რჯულში წერია, რათა წარმატებას მიაღწიო ყოველივეში, რასაც გააკეთებდა, რასაც განიზრახა, რათა აღასრულოს უფალმა ყველა სიტყვა, რომელიც აღმითქვა, თუ დაიცავენ შენი ძენი ჩემს გზებს, რომ იარონ ჩემ წინაშე ჭეშმარიტებით, მთელი გულითა და გონებით, მაშინ არა მოგეძირკვებაო შთამომავალი ისრაელის ტახტზე. შენ თვითონ იცი, რაც იოაბ ცერუიას ძემ მიყო, როგორ მოექცა ისრაელის ორ მხედართ მთავარს, აბნერ ნერის ძესა და ყამასა იეთერის ძეს. მოკლა ისინი და საბრძოლო სისხლი დაღვარა მშვიდობის ჟამს. საბრძოლო სისხლში გაისვარა სარტყელი, რომელიც წელზე ერტყა და ფეხსაცმელი, რომელიც ფეხზე ემოსა. შენი სიბრძნის ამებრ მოექეცი, მშვიდობით ნუ ჩაიყვან მის ჭაღარას საფლავში. გილყადელი ბარზილაის ძეც სიკეთე უყავ, სუფრასთან გესხდნენ, რადგან თვითონაც ასე მომექცნენ, აბესალომს, შენს ძმას რომ გავურბოდი. აჰა, შენთანაა შიმყი გერაზძე, ბენიამინელი, ბახურიმიდან, რომელიც მწარედ მწყევლი და მახანაიმში რომ მივდიოდი, მაგრამ იორდანესთან ჩამოვიდა ჩემს შესახვედრად და ასე შეუფიცე უფლის სახელით. არ მოგკლავ მეთქი მახვილით, მაგრამ შენ ნუ დატოვებ დაუსჯელს, ვინაიდან ბრძენი კაცი ხარ და იცი, როგორ უნდა მოექცე, სისხლიანი ჭაღარით ჩაიყვანე საფლავში. განისვენა დავითმა თავის მამებთან და დაიმარხა დავითის ქალაქში. 40 წელს იმეფა დავითმა ისრაელზე, 7 წელიწად ხებრონში მეფობდა და 33 წელიწად იერუსალიმში. დაჯდა სოლომონი მამამისის დავითის ტახტზე და ფრიად განმტკიცდა მისი მეფობა. მივიდა ადონია ხაგითის ძე ბათშებაღთან, სოლომონის დედასთან. ჰკითხა ბათშებაღმა, მშვიდობით მოხვედი? მიუგო, მშვიდობით, თქვა, სიტყვა მაქვს შენთან. უთხრა ბათშებაღმა, ილაპარაკე, უთხრა. იცი რომ ჩემი იყო სამეფო, თელმა ისრაელმა მე მომაპყრო თვალი, რომ მეფეთ დავმჯდარიყავი, მაგრამ შეტრიალდა სამეფო და ჩემს ძმას ერგო, რადგან მისთვის ჰქონდა უფალს მიცემული. ახლა ერთი რამ უნდა გთხოვო და უარს ნუ მეტყვი. მიუგო ბათშებაღმა, ილაპარაკე, თქვა ადონია, მიშუა მდგომლე მეფე სოლომონთან, შენ უარს არ გეტყვის, აბიშაკ შუნამელი მომცეს ცოლად. უპასუხა ბათშებაღმა, კეთილი, გადავცემ შენს თხოვნას მეფეს. მივიდა ბათშებაღი მეფე სოლომონთან, რათა ადონიაზე დალაპარაკებოდა. ადგა მეფე მის შესახვედრად, თაყვანისცა და კვლავ თავის ტახტზე დაჯდა. მეფის დედასაც დაუდგეს ტახტი და დაჯდა მის მარჯვნივ. უთხრა სოლომონს, ერთ მცირე სათხოვარს ვითხოვ შენგან და უარს ნუ მეტყვი. მიუგო მეფემ, თხოვე დედა ჩემო, არ გეტყვი უარს. უთხრა ადონიას, შენს ძმას აბიშაკ შუნამელი მიეცი ცოლად. მიუგო მეფე სოლომონმა, რა დითხოვ აბიშაკ შუნამელს ადონიასთვის, და რადგან ჩემი უფროსი ძმაა იგი, ბარემ სამეფოც მთხოვე მისთვის. მასთან არიან აბიათარ მღვდელი და იოაბი ცერუიას ვაჟი. დაიფიცა მეფე სოლომონმა უფალი, ასე და ასე დამმართოს ღმერთმა და უარესიც, თუ თავის საუბედუროდ არ ეთქვას ადონიას ეს სიტყვები. ახლა, როგორც ჩემი განმამტკიცებელი უფალია ცოცხალი, რომელმაც დამსვა მამა ჩემის დავითის ტახტზე და შეპირების სამებრ მომცა სამეფო სახლი, ისე დღესვე მოკვდება ადონია. გაგზავნა მეფე სოლომონმა ბენაია იეჰოიადაყის ძე, დაჰკრა და მოჰკლა ადონია. უთხრა მეფემ აბიათარ მღვდელს, წადი ღანათოდში, შენი ველებისკენ, სიკვდილს იმსახურებ, მაგრამ არ მოგკლავ, რადგან უფლის, ღმერთის კიდობან სატარებდი დავითის, მამაჩემის წინაშე და ყველაფერს იტანდი, რასაც მამაჩემი იტანდა. გააძევა სოლომონმა აბიათარი უფლის მღვდლობიდან, რათა აღსრულებულიყო უფლის სიტყვა, რომელიც ყელის სახლეულზე წარმოთქვა შილოში. მიუვიდა ეს ამბავი იოაბს, რომელიც ადონიასკენ იყო გადახრილი, თუმცა აბესალომს არ მიმხრობია. გაიქცა იოაბი უფლის კარვისკენ და სამსხვერპლოს რქებს ჩაეჭიდა.
შეატყობინეს მეფე სოლომონს, უფლის კარვისკენ, სამსხვერპლოსკენ გაიქცაო იოაბი. გაგზავნა სოლომონმა ბენაია იეჰოიადაყის ძე და დაავალა, წადი და მოკალი. მივიდა ბენაია უფლის კარავთან და უთხრა: ასე ბრძანა მეფემ, გამოდი. მიუგო: არა, აქვე მოვკვდები. და შეატყობინა ბენაიამ მეფეს ეს სიტყვები: ასე თქვაო იოაბმა, უთხრა მეფემ, ისე მოექეცი, როგორც თვითონ თქვა, მოკალი და დამარხე, მომბანე უდანაშაულო სისხლი მეც და მამაჩემის სახლსაც, რომელიც იოაბმა დაყვარა. უფალი მის თავზევე მიაქცევს მის სისხლს, რადგან ორ მართალ და თავისზე უკეთეს კაცს დაეცადა მახვილით დახოცა: აბნერი, ძენერისა, ისრაელის მხედართმთავარი და ყამასა, იეთერის ძე, იუდას მხედართმთავარი. მამაჩემმა დავითმა კი არა უწოდარა. მიექცეს მათი სისხლი იოაბისა და მისი შთამომავლობის თავს საუკუნოდ, ხოლო დავითს მისი შთამომავლობის სახლსა და ტახტს კი საუკუნო მშვიდობა ჰქონდეს უფლისგან. წავიდა ბენაია იეჰოიადაყის ძე და განგმირა იოაბი. თავისივე სახლში დაიმარხა იგი უდაბნოში. მის ნაცვლად ბენაია იეჰოიადაყის ძე დანიშნა მეფემ ლაშქრის სარდლად, აბიათარის ნაცვლად კი ცადოკ მღვდელი. წარგზავნა მეფემ, მოიხმო შიმყი და უთხრა: აიშენე სახლი იერუსალიმში, იქი ცხოვრე და არ გახვიდე იქიდან, რადგან როგორც კი გახვალ და გასცდები კედრონის ხევს, იცოდე, სიკვდილი არ აქცდება, შენზევე იქნება შენი სისხლი. უპასუხა შიმყიმ მეფეს: კეთილია ეს სიტყვა, როგორც მიბრძანა მეფემ ჩემმა ბატონმა, ისე მოიქცევა შენი მსახური, და დიდხანს ცხოვრობდა შიმყი იერუსალიმში. სამი წლის თავზე ორი მსახური გაექცას შიმყის აქიშ მაყაქას ძესთან, გათის მეფესთან. შეატყობინეს შიმყის: გათში არიანო შენი მსახურნი. ადგა შიმყი, შეკაცმა სახედარი და წავიდა გათში აქიშთან, რათა გაქცეული მსახურები მოეძებნა. მივიდა შიმყი და წამოიყვანა გათიდან თავისი მსახურნი. ეუწყა სოლომონს: შიმყი იერუსალიმიდან გათში წავიდა და დაბრუნდაო. გაგზავნა მეფემ, მოიხმო შიმყი და უთხრა: განა უფალი არ დაგაფიცე და არ გაგაფრთხილე, როგორც კი გახვალ ქალაქიდან მოკვდები მეთქი. ხომ მიპასუხე, შენი ბრძანები სამებრ მოვიქცევიო, რატომ დაარღვიე უფლის ფიცი და ჩემი ნაბრძანები? კვლავ მიუგო მეფემ შიმყის: იცის შენმა გულმა მთელი ის ბოროტება, რაც დავითს, მამაჩემს გაუკეთე, შენივე თავზე მოაქცია უფალმა შენი უკეთურება. მეფე სოლომონი კი კურთხეული იქნება და საუკუნოდ გამტკიცდება დავითის ტახტი უფლის წინაშე. უბრძანა ბენაია იეჰოიადაყის ძეს, მანაც დაჰკრა და მოკლა შიმყი. გამტკიცდა სამეფო სოლომონის ხელში.